საქართველოში შვეიცარიის ელჩი გიუნტერ ბეხლერი საჩხერეს ესტუმრა და საქველმოქმედო ფონდატუს მიერ აშენებული ობიექტები დაათვალიერა. ელს კოალიცია ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარობის კანდიდატმა მანანა კობახიძემ უმას მიძლა. საქველმოქმედო ფონდ საჩხერეში 100-მდე ობიექტი აქვს აშენებული. ეს ობიექტები სახელმწიფოს კუთვნილება. ატუს მიერ აშენებულ ობიექტებს შორის არის საჩხერის სამედიცინო კომპლექსი, თანამედროვე საცურაო აუზი, რიტუალები, სასახლე და 30-ზე მეტი ახალი სკოლა. საჩხერის რაიონში სტუმრად არის შვეიცარიის ელჩი. მას სურდა, რომ ენახულებინა ის ნაგებობები, შენობები რაიონში, რომელიც არის ბატონ ბიძინაევანიშვილის ქველმოქმედებით მისი დაფინანსებით წლების განმავლობაში აგებული. უბრალოდ აინტერესებდა ინფორმაცია, რა თქმა უნდა ჰქონდა, მაგრამ რასაც უშუალოდ უყურებდა ნახულობ, ის არის უფრო, ასე ვთქვათ, შთამბეჭდავი.